ახსოვს როგორ შეიცვალა სიტყვით ხელისუფლება, ის შეიცვალა არა ესე ხისტად, არამედ კოაბიტაციით, ანუ ეს იყო ისეთი გარდამავალი პერიოდი. ანუ ადამიანებს ჰქონდათ შესაძლებლობა ამ ასლების სიტყვით შეიძლება დამზადებისაც, ან ეს ასლები შესაძლებელი არსებობდა. მოკლედ ძალიან იოლი წარმოსადგენია, როგორ შეიძლება ეს მასალები ასე ვთქვით გასულიყო. მათ შორის ქვეყნიდანაც შეიძლება არის ქვეყანაშიც და გასულიყო ქვეყნიდანაც, ამის შესახებ რა თქმა უნდა ალბათ დეტალური ინფორმაცია აქვს და იცის ლაშა ნაცრუშვილმა, რომელიც იყო ასე ვთქვათ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ ძალიან ცოტა ხნით შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეც, შემდეგ ის იყო უკვე გენერალური პროკურორის მოადგილეც. მაგრამ ვიდრე ლაშა ნაცრუშვილი შემოგვიერთდება, მაინც მოვისმინოთ რა ვერსიას ემხრობა თავად ეკა ბესელია. რა სემთხვევა ინკა ეს პროცესი, რა სემთხვევა და რა ჩანს აქ, რა უნდა იყოს მიზანი? დაიწყო დაპირისპირება სასამართლოს იუსტიციის საბჭოსთან, საბჭოს იმ წარმომადგენლებთან, რომლებიც ახმოვანებენ სასამართლო ხელისუფლების იმ ჯგუფს, და არა ყველას, ეს მინდა რომ გამოვყო მკაფიოდ, იმ ჯგუფს, რომელსაც სურვილი გაუჩნდა ხელში ჩაიგდოს სასამართლო ხელისუფლება ვიწრო კორპორატიული ინტერესების გამო. ყავთ კონკრეტული ეჭმიტანილთა წრე? მათ წრეში არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები პირველ რიგში, ნაციონალური მოძრაობა. მე არ ვაყენებ კონკრეტულად კიდევ ერთხელ ამ არავის ბრალეულობის საკითხს, მაგრამ ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს ესეთი მეთოდები, ამ პირთა წრე არც თუ ისე დიდია. ბიძინა ივანიშვილზე რა სიტყოდით? მე რო ამას უშვებდე, რომ ის შეიძლება თანაზიარი იყოს ასეთი დაბიო და სამარცხინო საქციელის, მე ერთი წამი არ გავჩერდები იმ ლიდერის გვერდით და იმ პოლიტიკური გუნდის კოლგის ქვეშ, რომელსაც შეიძლება კონდეს მიმღეობა და თანაზიარება ამ პროცესის. ახლა მე ამას ვერც დაუშვებ, ეს რომ დაუშვა ესეთი მოსაზრება, მე აი აქ უნდა ვიჯდე უკვე განცხადებით, რომ დამთავრდა ჩემი და ესე ვთქვათ ქართული ოცნების პოლიტიკური ერთობა. ეკა ბესელიას, ეს იყო ფრაგმენტი ეკა ბესელიას ინტერვიუდან, რომელიც მან მისცა ტელეკომპანია პირველს. ჩვენი სტუმარი ლაშა ნაცრუშვილი არის უკვე სტუდიაში. თქვენ უსმენდით ხომ ეკას, ასე ვთქვათ, ბესელიას კომენტარს? აი თქვენი აზრით, ვის ინტერესში შედიოდა ამ მასალების გავრცელება და ემხრობით თუ არა მას? ეხა კაფიო ძალიან არ უთქვამს, თუმცა მე როგორც ხვდები, მას უფრო ეჭვი აქვს მოსამართლეთა აქეთკენ იხრება და ოპოზიციაც დაასახელა მათ შორის. თქვენ რა ვერსიას იზიარებთ და თუ შეგვიძლია ჩვენს გაგვიზიაროთ? დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე არა ვარ დარწმუნებული, რომ საზოგადოებას ახლა აინტერესებს ჩემი შეფასებები ეკა ბესელიას მიერ წარმოთქმული. არა, მე მაინტერესებს და დამკვეთის, ასე ვთქვათ, ეს არის საინტერესო თემა და ამიტომ მაინტერესებს საიდან შეიძლება ეს მოდიოდეს. მე პირველ რიგში ჩემი აზრით უნდა ითქვას ის, რომ მე უსმენდი თქვენს შესავალს და ძალიან ბევრი რამე რის თქმას მინდა და თქვენ უკვე თქვით მკაფიოდ. მკაფიოა ის, რომ ქართული საზოგადოება პრაქტიკულად არის ერთსულოვანი და მისი პოლიტიკური ფლექსი ერთსულოვანი იმასთან, ამ მიუღებლობასთან დაკავშირებით, და ეს არის ყველაზე კარგი შედეგი, რაც შეიძლება დამდგარიყო. თუ შეიძლება ამაზრზენი ფაქტიდან რაიმე კარგი გამოვიტანოთ, თუმცა ყველაფრითან ვიზრდებით, ყველა ჩვენ ახალი სახელმწიფო ვართ, რაღაცებს სხვის შეცდომებზე თუ არა საკუთარ შეცდომებზე სწავლა გვიწევს. და ეს ერთსულოვნება ქართული საზოგადოების და ქართული პოლიტიკური და საზოგადოებრივი სპექტრის, თუმცა აქ თქვენ თუნდაც აღნიშნეთ ყველაზე ხმამაღალი გამპროტესტებელი ამ სიბინძურის ორგანიზატორია და კიდე ერთი არ შემიძლია არ გავიხსენო, ოთო კახიძეს უთქვამს, რომ ჩვენ ვალდებული ვართ ამ უბედურების, ამ სიბინძურის ბუდეს მივწვდეთ, სად იყო ბუდეო. და თუ გახსოვთ, ესე იგი ნაცისტურმა მართლობამ, მოგონა დიდმა ნაცისტურმა მართლობამ, გერმანულმა ნაცისტმა ყველაზე დიდი უბედურება ჰოლოკოსტის მერე, მეორე მსოფლიო ომი და 30 მილიონი სვერბლი დატოვა. და
იმ ომის ექო ძალიან დიდხანს გრძელდებოდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ხან ფუგასები ფეთქდებოდა, ხან თემურელები ეძებდნენ, პოულობდნენ და ხან ხელი მოწყდებოდა ვიღაცას და ეს იყო იმ უბედურების ექო. და წარმოიდგინეთ, რომ ხა სადღაც პოლონეთში ან სადღაც რუსეთში აფეთქებულიყო რომელიმე ფუგასი ემსხვერპლა, რომელიმე პიონერი ან რომელიმე ჩვეულებრივი მშვიდობიანი მოქალაქე და ნიურნბერგის მიერ ნაცისტური გასამართი ციხიდან ჰეს იქიდან ლონდონიდან ან სახა შანდაუს ციხიდან იმის რა ქვია ნიურნბერგზე წამსგარ ნაცისტებს ან ეიხმანს არგენტინიდან დაეგმო და ეთქვა რომ უნდა მივწვეთ ამ უბედურებას, აი ფუგასების უბედურებას, სადაც არის ბუდა. ისინი გაასამართლეს. კი, ესენი პარლამენტში. იცით რა არის, უტიფრობაში ალბათ კი ბატონო, ჰებელსის მერე უტიფრობაში ალბათ ესენი აჯობებდნენ. რაც ეხება გასამართლებას, მოდი მივიდეთ იქ. ვინაიდან მე მომიწვიეთ გარკვეულწილად როგორც რაღაც ექსპერტული ცოდნის. მაშინ დავიწყოთ ესე იგი წინა 1960 წლის თუ 61 წლის სისხლის სამართლის კოდექსი ცხოვრობდა დიდი ხანი საქართველოს და იმ კოდექსში იყო ესეთი მუხლი ომის პროპაგანდა და ამ მუხლის შემოღებიდან მის გაუქმებამდე ამოღებინა სისხლის სამართლის კოდექსი და არასდროს ეს მუხლი ამ მუხლით სისხლის სამართლის საქმე არ აღსრულა, არავისნა დევნა არ განხორციელდა, არც ერთი გამოწყვნებელი ან გამომართლებელი განაჩენი არ დადგა. იურისტები ამას შინაურობაში მკვდარ მუხლს ეძახიან. სისხლის სამართლის მოქმედი კოდექსის 157 მუხლი, რომელიც შეეხება ესე იგი პირადი ინფორმაციის და პერსონალური მონაცემების ხელყოფას, ეს მუხლი ნაციონალური მოძრაობის დროს ისეთივე მკვდარი მუხლი იყო, როგორი მკვდარი მუხლიც იყო ადრე ომის პროპაგანდა. არც ერთი, ვიმეორებ, არც ერთი სისხლის სამართლის საქმე არ აღძრულა ნაციონალური მოძრაობის დროს პირად ინფორმაციის, აი 157 მუხლი. და ის აღიძრებოდა, რადგან ტოტალიტარულ სისტემაში იღებდნენ ისინი, იღებდნენ ორგანიზებულად, ვინ გაბედავდა რამის გადაღებას, იღებდნენ ისინი, იღებდნენ ორგანიზებულად, იწერდნენ. იღებდნენ ერთმანეთსაც, წერსაც, მოყვარესაც, რაღაც გარკვეულ ვნებაშიც იყო ეს გადასული და რასაკვირველია, არც ერთი ჩანაწერი ასეთი არ გამოქვეყნებულა. პირადი ცხოვრების ინტიმის ამსახავი, ვინაიდან მას ჰქონდა დანიშნულება, ის გამოიყენებოდა შანტაჟისთვის, პოლიტიკური და ეკონომიკური მიზნებისთვის. იწერდნენ ყველას და ყველაფერს და მას შემდეგ რაც გურამა თქვა, რომ მონოპოლია კი არ დაკარგა ის ამ უკანონო ძალადობაზე. მათ დაკარგეს ძალაუფლება შესაბამისად ამ კომპრომატმა შეიცვალა დანიშნულება და 2013 წელს ჩვენ პროკურატურაში მუშაობის დროს დავაკავეთ თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც სპეციალიზურად იწერდნენ აქ უკვე ასე ვთქვათ ნიშურ სექსუალური უმცირესობებისა და კუთვნილი ადამიანების პირად ცხოვრებას და ვინაიდან ეს შანტაჟი პოლიტიკური მიზნით უკვე აღარ შეძლოთ, არ სურდათ, იმიტომ რომ ძალაუფლებაში არიყვნენ, დაიწყეს ფინანსური მიზნით და გამოძალვაზე. და ვამხილეთ ისინი. ეხლა რახან ხილებაზე წავიდა. თუ კი რამეში ქართულმა უცნებამ გამოიჩინა უფრო მეტი სიხისტე სისხლის სამართლის პოლიტიკის თვალსაზრისით, ვიდრე წინამორბედმა, ეს არის პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციისა და პერსონალური მონაცემების ხელყოფა. აი აქ ქართული ოცნება აღმოჩნდა ნულოვანი ტოლერანტობის სიმაღლეზე და აი ის სოლიდარობა, რომელიც თქვენ ახლა გამოხატეთ ადამიანების მიერ, რომელსაც უბრალოდ ხელში ჩაუვარდათ და დაუშვათ მეგობარს გაუზიარეს, ისინიც კი რო არიან მიცემული სისხლის სამართლის პასუხებაში, ადამიანურ სოლიდარობას კი ითვალისწინებს, მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ წვეთ-წვეთად კიდევ ერთხელ დავწმუნდეთ და ვაღიაროთ, რომ ეს არის კეთრი. ამაზე თითის მიკარებაც კი არ შეიძლება. ეს არის ბინძური ბირთვული იარაღი. და ამიტომ შეიძლება ამ ტკივილზე უნდა გაიაროს საზოგადოება, რომ უნდა ვიცოდეს, რომ ამაზე მიკარება არ შეიძლება. 41 სისხლის სამართლის საქმე აღძრა და საქმეს აღძრავს ხმარობ, იმიტომ რომ ყოფითი ტერმინი აღძრა და პროცესუალურად ქვია გამოძიების დაწყება. ქართული ოცნების ხელისუფლება მან მოახდინა ორ გზის ამ დანაშაულის ჯერ დივერსიფიცირება და მერე გამკაცრება სასჯელის. ნაკლებად მძიმე დანაშაულიდან ის გახდა მძიმე დანაშაული, განსაკუთრებით მძიმე დანაშაული. მძიმე დანაშაული 7-დან 10-მდე გაიზარდა პასუხისგებლობა. გაიყო ორად
ესე იგი, ჩვეულებრივი პერსონალური ინფორმაცია, აი რასაც გურამე ამბობდა, რომ ჯერ კიდევ ოპოზიციაში ყოფნის დროს და სხვა შორის ეს პირადი ცხოვრების ამსახველი, ეს მარტო ფიზიოლოგიური მოთხოვნილების დაკმაყოფილება არ არის, ხო, პირადი ცხოვრება. პირადი ცხოვრება არის კორპორატივის დაბადების დღეს და ყველაფერი. და როდესაც ჩვენი გამოცდილება დაგროვდა, რომ საზოგადოებაში და ხალხშიც პირადი ცხოვრება მაინც იმ ინტიმს უკავშირდება, კანონმდებელმა 157 პრიმა მუხლი, ანუ ახალი მუხლი გამოყო, რომელშიც შენახვაც კი, აი ვიდეო ჩაგიგდეს, შენახვაც დასჯადია. და ეს ჩემი აზრით აქ ცოტა ასე ვთქვათ პიარი მოიკოჭლებს და უნდა იცოდეს საზოგადოებამ, რომ ეს არის კეთრი, ამაზე ხელის დადება შეიძლება. მე მინდა ხა ამბობთ, რომ თქვენ ახლა ამბობთ იმას, რომ ოცნება ვერ იქნებოდა დაინტერესებული, ზოგადად ოცნების პოლიტიკა არის ამის წინააღმდეგ მიმართული. თუ თქვენ თვლით, რომ NDI-ის კლევებით, NDI-ის კლევებში, არა, თუ თქვენ თვლით, რომ NDI-ის კლევებში სამჯერადად აღმატებული პოლიტიკური პარტიას უკვე ჩართული აქ თვითგანადგურების სუიციდალური და აი ამ მეთოდით მოყვებით, ბატონო, მოყვებით მაგოგიკაში, მაგრამ არის ლაპარაკი ქართულ ოცნებაში პორტირებულ ნაციონალური მოძრაობის ანუ ომის ეკოა ისე, ხო? წარმომადგენლებზე. აი ომის ეკო იყო კარგი შედარება. აი ეს როცა ნაღმები სადღაც ფეთქდება, თუმცა იქ ხელისუფლება, რომელიც მე იმ ტერიტორიას აკონტროლებს, აქვს რაღაცა პრევენციის დანიშნულება, იქ რაღაც ხდება გარკვეული ტერიტორიების დამუშავება. ამით იმის თქონდა, დღესაც კი ჩდება ხოლმე ინფორმაცია, რომ სადღაც გერმანიის ქალაქში რაღაცა ზიპოვიან და ხდება მეორე ევაკუაცია. ამ ლოგიკას რომ გავყვეთ, ზუსტად იმ პერიოდში მუშაობდით მაღალ თანამდებობებზე ძალოვან სტრუქტურებში, როცა ხდებოდა აი ხელისუფლების გადმობარება და აი რაღაცა პრეცედენტები უნდა გაჩენილიყო ვიღაცების დაჯა ისეთ საქმეებზე, რაზეც არ მომხდარა და მაშინ ბევრად უფრო ცოცხალი იყო ეს თემა და არც არსებობდა თან ქვეყანაში გამოცდილება იმისი, რომ როგორ გავუმყოლოდეთ ამას. და ჩვენ ზუსტად აი შესავალში ეგ მაგნაწილზე ვისაუბრეთ, რომ როგორ ხდებოდა გრადაცია გარკვეულწილად, ხო? ეხლა მიდის დამონათება, შეიძლება ისე, რომ ეხლა რომ ეს ესე ვთქვათ მაღალ პროფესიონალურად თუ ხისტად რომ მოქმედებს, რატომ მაშინ არ მოხდა? როდესაც ნუ გასაგებია, რომ მაშინ ვერ მოხდა, არ იყო სათანადოდ ამისი ბზაობა. ჩვენ ხშირ შემთხვევაში დიდქვაბში რო არეტევა და პატარაში აღარ იყო ისე ცუდად. ჩვენ ხანდახან პრევენციისთვის რა შეიძლება რომ გაკეთდეს? ჩვენ მაპატიეთ უკეთ. სტატისტიკა მაინტერესებს, სულ მესმის ბოლო დღეებში ესეთი ფრაზა, რომ რაღაც თითქოს 27000 ესეთი ჩანაწერია თუ 28. ხო, აი რაოდენობა რა, რამდენია? ყველაფერს რილაც მოგიყვებით. რაც შეეხება ხშირ შემთხვევაში ჩვენ ალბათ ეს ადამიანის ბუნება სურს ხოლმე ტოტალიტარული სახელმწიფოს აღმასრულებელი ხელისუფლების ეფექტურობა და მეორეს ხრევ მაღალი დემოკრატიული სტანდარტი და ეს ურთიერთმანეთს გამორიცხავს და გამორიცხავს ყველგან. სხვათა შორის უნიათობას ეძახდა ამას მიხეილ სააკაშვილი ნიუ-იორკერის ინტერვიუში, როდესაც მან თქვა, რომ ვაშინგტონში თეთრი სახლის წინ აყრილ გზას ვერ აგებს ვაშინგტონის, არ აგებს ვაშინგტონის მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ ბიუჯეტი აღარა აქვს და ფედერალური ბიუჯეტიდან ამ გზის დაგება არ შეიძლება. ამას ხელისუფლების დანაწილებას ეძახიან ესენიო ამერიკელებიო და ჩემი აზრით ესო უნიათობა. ხო, აი უნიათობა არის დემოკრატია გარკვეულწილად, როდესაც სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტილებები ხშირ შემთხვევაში არ და ვერ მიიღება და დემოკრატიის მექანიზმშია ჩადებული ინსტიტუციონალური კონტროლი და ბალანსი, რომ არ მიიღებოდეს. არა, ნახეთ როგორ არის, 9 კარგ და სწრაფ გადაწყვეტილებას ანგრევს 1 სწრაფად მიღებული ცუდი გადაწყვეტილება და ამიტომ სოფლიო გამოცდილებამ, დემოკრატიულმა, ლიბერალურმა დემოკრატიულმა გამოცდილებამ თქვა, რომ ჯობია რაღაცები დაგვიანდეს, ვიდრე რაღაცები ერთად გაფუჭდეს. რაც შეეხება ხა ჩანაწერებს. მე ერთ შესწორებას შევიტან, რა თქმა უნდა, კოაბიტაცია ისე გაილანძღა, მე ჩემი დამატებით ხა ერთი პეშვი მიწის მიყრა აღარ ჭირდება, მაგრამ მე სხვა რამე მინდა შეგახსენოს, არჩევნები იყო 1 ოქტომბერს, ხოლო აღმასრულებელ ხელისუფლებაში მართული ოცნება მოვიდა 25 ოქტომბერს. 25 დღე საქართველოს მართავდა მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობაში, ხო, მართავდა და მართავდა. სასასრულოდ ყველაფრისთვის იყო მზად. რაც შეეხება ჩანაწერებს, ეს რამდენიმე ათეული, ათასი ჩანაწერი, რომელიც იქნა წარმოდგენილი და რომელიც თითო ასლი იქნა საჯაროდ განადგურებული, ამ იქვე არსებობდა იმის ცოდნა, რომ და მე სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეში ეს დადასტურდა, რომ ეს ასლები ჰქონდათ ყველა ძალოვან
და ყველა ძლავრ პოლიტიკურ დაჯგუფებას ნაციონალურ მოძრაობაში. ყველა ძალოვან უწყებას ჰქონდა თავისი და სხვისი მიმართულება და ეს იყო პრაქტიკულად რომელია ყველაზე დიდი საიტი IDVM-ი თუ რომელია კინოს ეს IMDb ეს იყო ერთი ძლავრი, იმიტომ რომ ჩვენ ამოგვიღია მაგალითად დათა ახალა ეს მძღოლისგან რაღაცა მძღოლისგან ამოგვიღია თავდაცვის სამინისტროდან რომელიღაც პოლიტიკოსისგან და ასე შემდეგ. ეს რომ მე ხო იყო რაღაც ჯგუფი რომელიც მოგზაურობდა უწყებებში, აი მაგალითად მეგის ქარდავა მასტერა და ეს დაჯგუფება ხან ბაჩო ახალა ეს ახთენ სარჯელახსრულებში მერე გადაყვებოდა შინაგანსაკუთრებულ სამინისტროში, მერე თავდაცვის სამინისტროში. აი ესენი როგორც აი პორტირება ის იყო თუ იყო რომ მოძრაობდნენ, მოგზაურობდნენ და სხვათა შორის ძალიან მაგარი კვლევა ჩავატარეთ ჩვენ და ძალიან ნანო რომ ამას არ მიეცა ფართო გასახანი. ჩვენ დავთვალეთ რა დაუჯდა გადასახადის გადამხდელს, აი ეს უკანონო საქმიანობა. ანუ თუ ავიღებთ რა ჭირდება ერთ ჩანაწერს, არო ერთ ჩანაწერს ჭირდება რაღაცა ტიპის ურთიერთობა შესვლა სასტუმროს ნამასთან, საჭიროა ტექნიკის ყიდვა, საჭიროა მისი დამონტაჟება. დამონტაჟებას ჭირდება, ასე ვთქვათ, ჯამაგირი, ბენზინი, მანქანა უნდა შევიდეს დააყენოს. მე ამას რო ჩაიწერს გამოტანა, მე ამ ოპერატიულ თანამშრომელი ხვდება მსხვერპლს და აშანტაჟებს. აი ამას ყველაფერს აქვს ფინანსური ფისკალური გამოსახულება, იმიტომ რომ და რო დავთვალეთ 120 მილიონ ლარზე ვიყავით ასული, რაც დაუჯდებოდა სახელმწიფოს, თქვენ მე თქვენ გადასახადს გადავხდეთ, აი ეს უკანონო არქივი სახელმწიფო რესურსი დაიხარჯა. აი ამ მონაცემთან ამას აკეთებდა სახელმწიფო. რა თქმა უნდა, ეს იყო რამდენიმე ათეული ათასი ფირი, რომლის ასლები მიმოფანტული, სხვადასხვა ძალოვან და ამ ძალოვან აწყებებში არსებულ ეგრეთ წოდებულ სტეიკჰოლდერებს და მათ დაჯგუფებებს შორის. რაც შეეხება ქართული ოცნების აი ნულოვან ტოლერანტობას, პირველივე სისხლის სამართლის საქმე, რომელიც დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში აღიძრა ამ საქმესთან დაკავშირებით და რომელიც ლოგიკურ დასრულამდე მივიდა, ეს იყო საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილის საქმე. მე მახსოვს ამბობდნენ, რომ ის საკმარისად არ დაისაჯა. ხო, არ დაუხვიდეთ. ხო, ვერ დაუხვიდეთ. იმიტომ რომ სისხლის სამართლის კოდექსი და მაშინდელი იყო კვეთრად ლოიალური ამდენ და ზუსტად ემის ნულოვანი ტოლერანტობის ამ დანაშაულის მიმართ გამოხატულება ზუსტად ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გაიარა 2014 და 2016 წელს. ეხლა ეს დანაშაული იმდენად აი კეთროვანია, როგორც მე გითხარით, რომ აი მიკარებაც კი დასჯადია. ამას მოყვა იგივე ქალოტონი ეკას მიმართ ეს კომპრომატი ჩაიკარგა, ადრეც იყო ქართული და სხვათა შორის რამდენიმე ქართული ოცნების ხელისუფლებამ ზუსტად ქალბატონ ეკას პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით რამდენიმე ადამიანი დააპატიმრა, თუ არ ვცდები ჟურნალისტის განცხადებით, რომელსაც მიუტანეს ეს, მაგრამ მთავარია რომ რეაგირება, სამართლებრივი რეაგირება მოხდა. 8 თუ 6 კაცი არის ციხეში ზის ამ საქმეზე, ციხეში და არა სხვა. კანონმდებლობა გასაგები. საქმე. მე ახლა არ მინდა რომ გავექცე იმ პირველ კითხვას. პირველ კითხვას არ მინდა. თქვენ თქვით რომ არ მგონია იყოს საინტერესო, მე მგონი საინტერესო. თქვენ რა ვერსიისკენ იხრებით, ანუ თქვენთვის? ამაზე რომ პასუხი პირველ რიგში ვიტყვი, რომ ვიდრე დანაშაული არის ბოლომდე გაუხსნელი, პრეზუმფცია ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ ოჯახში ხელისუფალი არის უფროსი და ოჯახში რომ რამე ხდება, ის ვალდებულია აღკვეთოს, გამოიძიოს და ასე ვთქვათ, პოლიტიკ პასუხისგებლობა ხელისუფლებაზე არის ის, ამას ჩემი აზრით არ გაურბის და რაც ყველაზე მეტად ჩემთვის იყო სასიამოვნო, აბსოლუტურად სოლიდარული არის ქართული ოცნება, ისე როგორც მთელი ქართული საზოგადოება ქალბატონ ეკასი, რაოდენ მწვავე დაპირისპირებას არ უნდა ყოფილიყო კონკრეტულ პოლიტიკურ საკითხებში. აი ეს იყო რომ დააგვიანეს. იქ მივალ სადაც გამოხატოს ამდენს. ხო, აი თქვენი აზრით ლოგიკა მიდის. აი ნახეთ ახლა. დაიწყო გარკვეული პოლიტიკური დუღილი მოსამართლეს. თქვენ ახლა ვერსიის დონეზე ყველაპარაკებით, ანუ ინფორმაცია არ გაქვთ დამკვეთის, ნუ შესაძლო დამკვეთის შეს. ან საიდან შეიძლება ეს მიდიოდეს? მე ახლა ეს ინფორმაცია მქონდეს. არა, უნებრივი არ იტყვით ეს ინფორმაცია უკვე მექნებოდა მიწოდებული ჩემს მიერ როლადო ბორცვაძე უნდა შემოვიდეს ეთერში. და თუ ის გაუთქმელობას მომთხოვდა, იმას ვერ მოგიყვებოდით. და რაც შეეხება ვერსიების დონეზე და ლოგიკის დონეზე, მოდი პოლიტიკური და ადამიანური ლოგიკას გავყვეთ. რას ითხოვს ადამიანური ლოგიკა. მას შემდეგ რაც დავესესხები
ნუკრი ხანთარიას. ორ დღიანი პოლიტიკური მასტერკლასი ჩაატარა პარტიის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა და ეს ერთი ცხრივ დიდი ნებათაღელვა ჩააცხრო და სტრუქტურა პოზიტიურ და კონსტრუქციულ რეჟიმში გადაიყვანა, როგორც საკუთრივ პოლიტიკური დისკუსია სასამართლოსთან დაკავშირებით, ასევე მის რაღაცნაირად კამერტონად გამოჩნდა მისი მოწოდება და პარლამენტმა დაიწყო მუშაობა კანონზე ლიდერებთან დაკავშირებით. სია იქნა უმრავლესობის შეხვედრას სია იქნა გათხოვილი და ის 10 ესე ვთქვათ მოწყვლადი მოსამართლის თუ სკანდალური რომელიც მედიამ დაარქვა მას ამ მოსამართლეების სია იქნა გათხოვილი. დაიწყო რუტინული საკანონმდებლო პროცესი. სიტუაცია ჩაქრა და აღარ ყანყალებს ნავი. მაშინ დაუშვათ ეხლა მოვიყვან. ვის ინტერესებში არ იყო რომ ეს ჩამცხრალიყო. ყავს თუ არა ბენეფიციარი ეკა ბესელიასა და პოლიტიკური გუნდ შორის სამკვდრო სასიცოცხლო გადაკიდებას. ყავს და ეს ბენეფიციარი ქურქის ქურდი ის ახوار ვინც ამ ჩანაწერებს ორგანიზებულად წლობით და მასობრივად ამზადებდა. რასაკვირველია, მე არავის ხელს პირდაპირ ვერ დავადებ, მაგრამ თუ ლოგიკაზე ვლაპარაკობ და ეხლა მე მოვისმინე ქალბატონი ეკას გარკვეული ლოგიკური მსჯელობა რაღაცა ტიპის ეჭმიტანილ ჯგუფზე, ჩემთვის ვის სურდა ქალბატონი ეკასთვის მორალური უპირატესობის შექმნა და ამ სიტუაციაში აბსოლუტური სოლიდარობის მიღწევა? ვის არის ასეთი ძალა? და მე ერთი რამე მინდა კიდე გითხრა და პატარა ცოტა გისაყვედროთ კიდე ჟურნალისტებს. ნახეთ, რომ დღეს მე მოვისმინე გვარამიას განცხადება, რომ დღეს მეო ეკა ბესელია ვარო. არ ჩაუღრმავდეთ ფსიქოლოგიას, ფაქტებზე წავიდეთ. და ვინ გახსნა თეონა სეზონი ეკა ბესელიას მორალური დისკრედიტაციისა საჯარო სისტემაში. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ სხვათა შორის. ვინ გახსნა? ვინ, როგორც კი, ვინ დაწერა ყველაზე შეურაცხყოფელი პოსტი ეკა ბესელიას მიმართ? იმან ქთამი აიღო. და რატომ ეს ხო მათი სტილია? ნახეთ, ერთი წუთით რა. ის სტილი, რომელიც ყველაზე კარგად გამოჩნდა არჩევნების დროს, სალომე ზურაბიშვილი რომ მოღალატე იყო და გრიგოლ ვაშაძე რომ პატრიოტი იყო, ქართული ოცნება რომ კომპრომიტების შემგროვებელი და გამოქვეყნებელი და თვითონ ანგელოზები არიან, აი ეს შებრუნებული ლოგიკა, შკლაროვ გებელს მიხაილ სააკაშვილი, მაგრამ ხო მესმის ერთი რამე ხომ ვიცით? ნახეთ, ფაქტებს ხო ვერ გაიქცევა თემა, ჩვენ რაზე უნდა გისაყვედუროთ? ხო, არც ერთი პირადი ცხოვრების ამსახველი კადრი ქართული ოცნების ხელისუფლების დროს არ შექმნილა და არ გამოქვეყნებულა. ჩვენ გვაქვს ომის რეციდივები. საქართველოს გადაიტანა სამამულო ომი ნაცისტურ ოკუპანტებთან, ასე დავარქვათ პოლიტიკურად წინა რეჟიმს, და დღეს ამ რეციდივებს უმკლავდებით. რამდენად საყვედუროთ იქნება ამაზე გამცეთ პასუხი? და რა, არ გავაშუქეთ? საკმარისად აცენტირება და არ გავაბით ზაფი. მე არ მახსოვს ჟურნალისტი მისულიყოს და ეკითხათ, რას გულისხმობთ? როდესაც და საინტერესოა რომ მას კითხო, პასუხს მიიღებ. ბატონო ლაშა, თქვენ ილაპარაკეთ ეხლა ანუ ოცნების დაინტერესებაზე, უფრო სწორედ იმაზე, რომ ოცნება არ შეიძლება იყოს ამით დაინტერესებული. და ძალიან ლოგიკურია თქვენ რასაც ამბობთ. თუმცა თუ გეუბნებით, სუიციდი არ აქვს დაწყებული და ეჭვმაქ რო არ აქვს და ინდიაის კვლევა ამბობს, რომ არ აქვსო. თუმცა მოსამართლეები, რომლებიც არიან ასე ვთქვათ იმ ძველი სისტემის წარმომადგენელი, ბევრი მათ შორის და დაწვენიც ხო? არა, რა მნიშვნელობა აქვს ყოველ შემთხვევაში იმ სისტემაში, ასე ვთქვათ, მუშაობდნენ და შესაძლებელია ხელი მიუწვდებოდეთ კიდევაც ასეთი ტიპის ჩანაწერებს. აი, რატო შეიძლება რომ მათ თუნდაც პირადი შურისძიების, ასე ვთქვათ, ბრაზის და აი ამ დაპირისპირების ფონზე გამოეყენებინათ? აბსოლუტურად არარელევანტურია, მით უმეტეს ის ლოგიკა, რომ რაღაცა ეს უცნაური რომ სისხლის სამართლის საქმე სააპელაციო სასამართლოშია და ამიტომ მოსამართლეს ხელი მიუწვდება
ნიშნებას თან. ხა ჩვენ თუ ამბობთ რომ რაღაც კერძო ადამიანებს მიუწვდება თავაზე ხელი რაღაც შეიძლება და შედეგი უნდა მიიღო მაგალითად აი მოსამართლეთა კონსულტანტი ოდიოზურები იყვნენ ამ შემთხვევაში აი რა შედეგი უნდა მიიღო ეს აქ ლოგიკა შედეგი რაც დადგა შეიძლება პერსონალურად ქაოზონ ეკესთვის არის ლოგიკა ისე როგორც იმ მოსამართლეს იყო ლოგიკა რომ ეკას აი ამ ამბავში ხა ამის კომენტირება ჩემი აზრით ხა იმ მოსამართლეს რომ მგონი სრულის ის მიღმა არის ის რომ ოცნებას ან მოსამართლეს აწყობდა თან მოსამართლე რო აცხადებს რომ ესე ეხლა ეს არის ერთი რეგისტრის დებატები რომელშიც შესვლა ჩემი აზრით არც მე და არც ჩვენ არ გვარგებს ხოლო ვის აწყობდა კიდე გეუბნებით ეს ძალიან სერიოზული ტესტია რა თუ ქართულ ოცნებას იმის გააზრება არ შეეძლო თუ ის ქართული ოცნების რომელიმე ჯგუფი ამის უკან დგას იმის გააზრება არ შეეძლო რომ ეს იქნებოდა დამანგრეველი მისთვის ესე იგი ეს ის ქართული ოცნება არ არის რომელიც სამჯერ აღემატება მეორე ადგილზე აი შეთეორის ამ კვლევაზე მინდა და საერთოდ გამქრალი ყავს სტატისტიკური ცვლილებები სტატისტიკური ცნომილების ფარგლებში ოთო კახიძის ძლევამოსილი პარტია აი აღარც კი ეგზისტენცია რო არ მოეკითხება ბატონო ვაშა აი ამ NDA-ის კვლევაზე გვინდოდა გვეკითხა იცნობთ ხო ამ კვლევას კი ბატონო ის ხო აი იქნებ გითხრათ თქვენთვის რა იყო მთავარი გარდა იმისა რაც ახლა თქვით რომ იქ ვიღაცეები გაქრნენ და პლუს ოცნება ასეთი ისე დიდი უპირატესობით არის წინ ხო, ну, იმდენად ცხადია ეთყობა უპირატესობა. ჩვენ NDA-სთან დაკავშირებით ბევრი კონფუზი გვახსოვს. ჩვენ მე მახსოვს კითხვა საბოლოო ჯამში ვენდობით ამ კვლევებს თუ არ ვენდობთ. ჩვენ მახსოვს, რომ ჩვენ არ ვენდობით იმ ხალხს, ვინც ატარებს ამ კვლევას ველზე. ხო, ვიღაცა ჩავარდა. ქართულ პანტელს უბრალოდ ისინი ატარებენ, CRSI, რომელმაც ჩვენ გვითხრა 2012 წლის აგვისტოში, რომ 10% აქვს ისინი. აქვთ არგუმენტი, რომ აქვთ არგუმენტი, ხო მიცით? ანუ დიდი ნაწილი, ანუ ბევრი მალავდა პასუხს და დიდი ნაწილი იცი რა არის თეონა ჩვენ გვახსოვს როდესაც ქალბატონო ლორა მთქვა რომ ტრამპმა არ იცის საქართველოს ადგილი კი მახსოვს როგორ არა დიმედის ეთერში ძალიან ბევრი ეგზოტიკური რაღაცა გვახსოვს ამასთან დაკავშირებით ეს რჩება ეს კვლევა და როგორც წესი ნახეთ როგორც წესი ეს საერთაშორისო სადამკვირვებლო ინსტიტუტები ეყრდნობიან ხოლმე ადგილობრივ NGO-ებს და ერთი პატარა კონფუზი მინდა გითხრათ ესე იგი ამ კვლევაში რომელშიც და ზოგადად დასკვნებში ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციების აზრი. ძალიან ბევრი ეს Human Rights Watch-ი იქნება თუ Amnesty International-ი ეყრდნობა ხოლმე ადგილობრივ და ნახეთ როგორ რაღაცა მოხდა. ამ კვლევაშიც რაღაცა კორუფციის აღქმასთან დაკავშირებით იყო შემაშფოთებელი სიგნალი თითქოს და ნახეთ ეს ინსტიტუტები რომელიც ეყრდნობიან ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციების ერთ-ერთი გამოკვეთილი ლიდერი არის საერთაშორისო გამჭრალობა და მისი ლიდერი. და როგორ აღმოჩნდა რომ ამ კვლევაში საგანგაშო არის თურმე კორუფციის აღქმის ინდექსი და სათაო ოფისი ვაშინგტონში გამჭირვალობის ამბობს რომ 7% 7 ერთეული დაწინაურდა გაუნჯობესდა საქართველოში კორუფციის აღქმის ინდექსი რომელზეც კომენტარი არ აქვს წინა დღეს ადგილობრივ ლიდერს ან საბოლოო ჯამში ბოლო კვლევაზე რა აქაც არის ძალიან ბევრი ხო ძალიან კარგი რაც იყო ესე იგი NDI-ს დაკვეთით CRSI-მაც ვერ მოახერხა არ ეთქვა რომ საქართველოში დეზინფორმაციის თავარი წყარო არის ტელეკომპანია რუსთავიორი ვერ მოახერხა დაემალა და მე არ მახსოვს რა ხეთ კარგად გაშლილი იყო სწორედ ეს ხო არ არის პასუხი იმაზე რაც თავიდან დაასვით რომ ეს არის საყვედური NDI-ს კვლევითაც კი რუსთავიორის მაოწყობლობის მეოთხედი ცალსახად მისი მაყურებლების მხრიდან შეფასებულია როგორც დეზინფორმაცია 25%-იანი მაჩვენებელი აქვს ყველაზე დიდი აღემატება ყველას დანარჩენს გონი ერთად აღებულს ეს დეზინფორმაციის წყარო და ცხადია უკვე რომ იკვეთება რომ ადამიანები უკვე როგორ უყურებენ ტელევიზიას ლამის ბრუნდება უკვე ის დრო როდესაც ერთი ტელევიზიის ყურება არ იყოს საკმარისი უნდა გადაგემოწმებინა ეს სხვა რამდენიმე არხი უნდა გენახა რომ რაღაც ეხლა ყველა ადამიანი არის ჟურნალისტი და რა თქმა უნდა ჟურნალისტური სტანდარტი ყველა ადამიანი ჩვენ ყველა მოქალაქეებს მაუწყებლობთ Facebook-ით სოციალური მედიით სადღაც სხვაგან და შესაბამისად ჟურნალისტურ სტანდარტს ვირგებთ საერთოდ ვინაიდან ჟურნალისტები ზარმეცობენ და არიცავენ ჟურნალისტურ სტანდარტს
სტანდარტს რომ ინფორმაცია სხვადასხვა წყაროსთან შეაჯერონ, სხვა შორის აი სხვადასხვა წყაროსთან შეჯერებული ინფორმაციის გამოქვეყნების ვალდებულება ერთ-ერთი სტანდარტი არის სისხლის სამართლის დევნის დაწყების. მტკიცებულებები უნდა იყოს ურთიერთმანეთზე შეჯერებული. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ამით გავს ყველაზე მეტად გამომძიებელი ჟურნალისტი გამომძიებელი. ამის მიუხედავად შეიძლება ტელევიზიამ პირიქითაც გააკეთოს ზუსტად დღეს იყო თუ გუშინ ეს მაგალითი, როდესაც რუსთავი ორმა გადმოსცა რაღაც ამბავი ქალის შესახებ, რომელსაც შვილები ყავს ერაყში და სადაც აფიოდ რამდენიმე ხაზგასმა თქვა, რომ სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს ამ ქალის დასახმარებლად. დღეს იუსტიციის სამინისტრომ გამოაქვეყნა ძალიან გრძელი განცხადება, სადაც დეტალურად არის აღწერილი, რომელსაც ვერავინ ახალი ვერსიით რა აკეთებს სახელმწიფო. აი ესეთი ფაქტებია, რაც გროვდება, ეს ქმნის პროპაგანდას, ეს ქმნის იმას, რასაც ანუ ადამიანებიც კი დამოუკიდებლად ხვდებიან და არჩევენ, რომ ეს არის დეზინფორმაცია და ყალბი. ძალიან კარგი, ანუ მედია წიგნიერებაც ჩვენი საზოგადოების გაზრდილია, მათ აღმოაჩნდათ უნარი, რომ ფეიკი განასხვაონ ნამდვილი ინფორმაციისგან და მედიის პოლიტიკური სუბიექტების, სამოქალაქო საზოგადოების ვალდებულება ჩემი აზრით და რომ ამაში საზოგადოებას ხელი შეაჩერებს ვალდებულება, ხო მე მგონი შენ რა გეკითხე? ყავდი სოლიდარობა, ის რა თქმა ყოველთვის, ყოველთვის მაწუხებდა და არ მესმოდა რას ნიშნავს ამქრული სოლიდარობა. დეზინფორმაციის წყარო რატო უნდა იყოს ინფორმაციის ინფორმაციის ფრონტი, ინფორმაციაში მომუშავე ადამიანისთვის კოლეგა, აი ეს არ მესმის მე რა. აი ეს ყალბად გაგებული კოლ მე არ ვთვლი, რომ ჩემი კოლეგები იყვნენ ის ხალხი, რომელიც წავიდნენ, რომელიც აი ხალხს აწამებდნენ, რომელიც ხალხს ვატალაშა ქართულ თქვენ არ ვთვლით, მაგრამ თქვენ გიწევთ თანამშრომლობა ისეთ ადამიანებს, რომელსაც მაგალითად ოცნებაში ყავთ ისეთი ხალხი, ანუ თანამშრომლობთ, რომელსაც მე ზუსტად არ ვთვლი მაგალითად კოლეგებად. ვიზია ლაპარაკი. აბარა თქვენი ვიზია. არ მგონია. Ну, არ არის, მე მგონი, ეხა აქ ამის ლაპარაკის დრო, ამიტომ ეს არ არის სამართლიანი საყედური. ერთი კითხვა, ხო, თქვენ ილაპარაკეთ, რომ ქართული საზოგადოება არის ფხიზელი. და შესაბამისად მიგაჩნიათ თუ არა ის ინიციატივა, რაც გვესმის ცალკეული, ასე ვთქვათ, თანამდებობის პირებისგან. აი პრეზიდენტი ლაპარაკობს, რომ ამ ცილისწამებასთან დაკავშირებით რაღაც რეგულაცია მისაღები. პატრიარქმა თქვა ეს თავის ეპისტოლეში და შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარემ მას მადლობა გადაუხადა. ძალიან ბუნდოვანია თავად მათი წარმოდგენაც იმაზე, თუ რა ფორმა შეიძლება მიიღოს, ასე ვთქვათ, ამ კანონმა. ასეთ ფონზე, როდესაც ადამიანები ძალიან კარგად არჩევენ სხვათაშორის ტყუილს და მართალს, როგორც გაირკვა, პლურალიზმი არის, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი მექანიზმი იმისთვის, რომ გავარჩიოთ, ასე ვთქვათ, ტყუილ მართალ. ამ ფონზე ხომ არ გეჩვენებათ, რომ ეს ცილისწამებასთან დაკავშირებული რეგულაციები ჩვენთან ვერ ასე ვთქვათ, გაივლის იმ ზღვარზე, რომ სიტყვის თავისუფლება არ შეზღუდოს და ეს შეიძლება პირიქით გამოიყენონ, მაგალითად ისეთი მედია საშუალებების წინააღმდეგ ვიღაცებმა, როდესაც შეიძლება ხელისუფლება შეიცვალოს, რომ საბოლოო ჯამში მივიღოთ ძალიან ცუდი შედეგი. მინდა სრულად დაგეთანხმოთ, სხვა შორის ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა გააკეთა ძალიან კომპეტენტური კომენტარი ამასთან დაკავშირებით, რომ არსებობს ამერიკული სტანდარტი გამოხატვის თავისუფლების, არსებობს ევროპული სტანდარტი, ეს სტანდარტები ერთმანეთისგან განსხვავდება, განსხვავდება ტრადიციით და ასე შემდეგ. ამერიკა ქვემოდან შექმნილი სახელმწიფო ფა ევროპა, ევროპული სახელმწიფოები მაინც ამოდან ქვემოთ, ანუ მეფე ჩამოხალხდა და არა ხალხმა და შექმნა სახელმწიფო. დიახ, შესაბამისად იქ რაღაცები ცოტა სხვანაირად არის. ჩვენი სტანდარტი გამოხატვის თავისუფლებას, საქართველოს დამკვირვებელი სტანდარტი არის თითქმის ამერიკული სტანდარტი, ძალიან მაღალი სტანდარტი არის და ჩემი აზრით ამ სტანდარტის ეფემერული ეჭქვის დაყენების წარ შეიძლება. ანუ ამის გაუმჯობესება არის ერთ-ერთი. ამის გაუმჯობესება მას დააზიანებს. ჩვენ ერთი რამე გვაქვს გასაკეთებელი ჩემი აზრით. გამოხატვის თავისუფლების ის ამერიკული სტანდარტი, რომელიც ჩვენთან არის და ძალიან ბევრს გვიშლის ნერვებს, მათ შორის მეც, იმიტომ რომ ნერვები უნდა გეშლებოდეს, დიახ, უნდა გეშლებოდეს ნერვები, მაგრამ იმავდროულად უნდა არსებობდეს კმედითი სამართლებრივი მექანიზმები, ოღონდ სამოქალაქო დარგში. ადამიანი ტყუილისთვის უნდა აგებდეს პასუხს. ის უნდა აგებდეს პასუხს ფინანსურად. ის ან ბოდიშს უნდა იხდიდეს,
ან ფულს იხდიდეს. მე მგონი რაღაც დონეზე ეს რეგულაციები ამ ნაწილში ჩემი ამ ნაწილში გვაქვს პატივისა და ღირსების საქმიანი რეგულაციის დასაშვები. და მეორე, ეს რაღაცნაირად უკავშირდება ბულინგს სოციალურ მედიაში, ეს უკავშირდება ანონიმურ მოძალადებს და ასე შემდეგ. ეს დიდი ბლოკია, მაგრამ თუ მე ვკითხავთ, აქ შეხება ეხლა ეს ის არის არაოპერაბელურია, ეხლა ჩვენ რაც ასე ვთქვათ, ეს უნდა გაიწო კონსერვატიულად. ჩემი აზრით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი არის, ესეთივე დამოკიდებულება აქვს პარტიის ლიდერს ამ საკითხისადმი, ის ძალიან უფრთხილდება და თვითონაც პარტიას ინიციატივა. ჩვენ ხო ქალტონ სალომეს ყველაზე მეტად რასაც არ ვუწუნებდი, ანუ ევროპელიაო ვამბობდით, ხო? ხოზე ფრანგული სტანდარტის რაღაცა მიმართულება შეიძლება. ხო, მაგრამ თავად თქვა, რომ არ მაქვს ზუსტად წარმოგენა და იმ ფრანგულ სტანდარტზე შეიძლება დავა, უბრალოდ დრო არ აგვაქვს ეხლა ბატონოში არ გვაქვს. სალომე იყო ყველაზე დიდი ბულინგის სხვერპლი, რაც კი საქართველოს ისტორიაში ყოფილა და ეხლა გარკვეულწილად მას რო ქონდეს ასეთი ტიპის ინიციატივა, მით უმეტეს საფრანგეთში ეს ინიციატივა შეეხო საარჩევნო პერიოდს. საარჩევნო პერიოდს და იქაც ცენზურის მიმართულება, ცენზურის დაწესება ჩვენ არ გვარგებს. ბატონო, დროს ართმევს შემდეგ სტუმარს. არა, და საინტერესოა, რომ საზოგადოებით ეს თითქოს საბოლოოდ აღნიშნოთ, რომ იქ უკვე დღეს მომეტებული მგზნობელობა რუსულ საფრთხესთან დაკავშირებით და უკვე თანდათანობით მიიჩნევა, რომ ხდება ჩანსა და ებრძვიან რაღაცნაირად აი ამ მიმართულებით, საგარეო გამოწვევებს უმკლავდებიან, ვიდრე საერთო მოსაზრებებით არის მოოჭვილი. ზა ცენზურული ჯოჯოხეთი. მაგრამ ზოგჯერ რაღაც კეთილი მოტივები შეიძლება რაღაც გააფუჭოს საკითხს. ბაშა ნაცრიშვილი პარტია ქართული ოცნების მრჩეველი პიარის და კომუნიკაციის საკითხებში იყო. ჩვენი სტუმარი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.